საზოგადოება, როდესაც ითხოვს მხოლოდ მაშინ სამწუხარო აღწევს ხოლმე მთავრობამდე ეს ხმა და კონკრეტული გადაწყვეტილების მიღება მაშინ ხდება ხოლმე. შემიძლია ვაკის პარკის ეგრეთ წოდებული кейსი გავიხსენო, როდესაც თავდადებული ადამიანების მცირე ჯგუფი ცდილობდა ხმა მიეწვდინა მთავრობისთვის და ისე დღევანდელი მოწმობილობით ისე არის გადაწყვეტილი, რომ მე მგონი იქ არაფერი აღარ შენდება. ამან მოიტანა კონკრეტული შედეგი. სამოქალაქო აქტივიზმი ცვლის რამეს თუ ცვლის, ოღონდ ეს არ უნდა იყოს ფრაგმენტული. ჩვენს რეალობაში სამოქალაქო აქტივიზმ შეუცვლია რაღაცები, მაგრამ ის როგორც წესი ცვლის მაშინ, როცა რაღაც ამბავი მიდის თავისი ნეგატიური მოცემულობის პიკზე. ხადი არის კარგი, მაგრამ ამავდროულად ამას უნდა კონდეს უკვე შემდეგ ადეკვატური შემხვედრი ნაბიჯი, იმიტომ რომ შეიძლება ხელმოწერები სულ შეგროვდეს 10000-ს, 20000-ს, 50000-ს, მაგრამ ეს ხელმოწერები დარჩეს ხელმოწერებად უდაბნოსა შინა. ნამდვილად გეთანხმებით, ან ერთ-ერთი მომენტი, რომელიც მე მაფიქრებს, ეს არის ჯერ კიდევ დაბალი ნდობა მოქალაქეებისა სახელმწიფოს მიმართ და შესაბამისად თავრობის მიმართ, ამიტომ თუ უნდა რომ ამ პორტალმა გაამართლოს მოლოდინი, რა თქმა უნდა იყოს გამჭვირვალე, თავისთავად ძალიან კარგი ინიციატივა, მით უმეტეს თუ კანონმდებლობა ამას ამყარებს და ის ამბობს, რომ 10000 ხელმოწერის შეგროვების შემდეგ მნიშვნელოვანი არის იმ თვალსაზრისით, რომ განიხილავენ. აუცილებლად აღვადგენდი, ოღონდ ცხადია სრულიად მოდერნიზებული სახით სოფლებში რაღაც ტიპის კულტურულ სახლებს, სადაც იქნებოდა ბიბლიოთეკაც, იქნებოდა ინტერნეტ მედიათეკაც და იქნებოდა სივრცე, სადაც იქაურ ახალგაზრდებს არ ექნებოდათ გამუდმებული სურვილი, რომ დაეტოვებინათ სოფელი.